Ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი წარმატებული უნივერსიტეტი, ხარისხიანი უფრო, უფრო მაგარი და უფრო ცნობადი, ვიდრე დღეს არის, თუმცა მას დღესაც არ აკლია ცნობადობა არც საქართველოში და არც მის პარალელს გარეთ. Კი ბატონო, ის არის მათ შორის საერთაშორისო ქსელის წევრი, აქვს კონკრეტული მიმართულებები, ფაკულტეტები და სპეციალობები, რომელსაც ფარავს თქვენს გეგმაში და ამ ორი წლის განმავლობაში ხედვაში. Რა იყო, რითი იქნება ის შენამატი მათ შორის იმ უნივერსიტეტებთან და იმ საუნივერსიტეტო ცხოვრებასთან, რომელსაც თქვენ მაგალითად კავკასიის უნივერსიტეტის ნაწილში ხელმძღვანელობთ და რა დანამატი იქნება თუ როგორი იქნება ეს მართვის პროცესი? Ჩვენი უფრო გაიზრდება საერთაშორისო ცნობადობა იფსუსი, უფრო მეტი უცხოელი სტუდენტი ჩამოვა საქართველოში და ამ შემთხვევაში იფსუსში უფრო მეტი პროგრამა შეექმნება ახალი. Გაქვთ კონკრეტული სპეციალობები განსაზღვრული, რომელზეც გაკეთდება აქცენტი? Pardon? Gaft კონკრეტული სპეციალობები განსაზღვრული, რომელზეც აქცენტი გაკეთდება, ცვლილებები ამ ნაწილში მოსალოდნელი არის? Ეს იქნება ინჟინერია, ეს იქნება მედიცინა, ეს იქნება ფსიქოლოგიის მიმართულება, სოციალური, ეს იქნება ჰუმანიტარული მიმართულება, ყველაფერი. სადაც შეიძლება დღეს იფსუს განვითარება, აუცილებლად განვითარდება და მას დღესაც აქვს ძალიან ცნობილი პროგრამები, ძალიან წარმატებული პროგრამები და ეს პროგრამებსაც და ამ პროგრამებს კიდე დაემატება ახალი პროგრამები, რომელიც ასევე წარმატებული იქნება არამარტო ქართულ ბაზარზე. Შეგვიძლია თუ არა ვთქვა, კახა დილომშვიდობისა კიდევ ერთხელ, რომ იფსუს ბრენდიდან გამომდინარე, რაც თქვენ ბრძანეთ, და ორწლიანი მოლაპარაკებები, რომელიც 2 ოქტომბერს დასრულდა გარიგების დახურვით, ნიშნავს იმას, რომ იფსუ ინარჩუნებს ბრენდს, მიუხედავად იმისა, რომ თქვენს, თქვენი პარტნიორიც თავად წარმოადგენს წარმატებულ ბრენდებს განათლების ინდუსტრიის ბაზარზე. ეს ბრენდი ნიშნავს თუ არა, რომ ამ ეტაპზე ცალსახად გააგრძელებს დამოუკიდებლად ფუნქციონირებას? Მინდა ხაზს გასვითქვა ეს, იფსუ ცალსახად ინარჩუნებს ყველაფერს, თავის ბრენდს, თავის სახელს, თავის პროფესორულ მასწავლებლებს, თავის მენეჯმენტს, ამას უფრო დაემარტება და გაძლიერდება ახალი ძალით, ახალი სისხლით და იფსუ იქნება, როგორც არის დღეს, ერთ-ერთი კიდევ უფრო უკეთესი, ვიდრე დღეს არის ის საქართველოს და არამარტო საქართველოს ბაზარზე. Ერთი თემა, რომელიც გარიგებას უკავშირდება, მიღმა ორწლიანი პერიოდისა, ვიდრე მოლაპარაკებები მიმდინარეობდა თქვენს და იფსუს აქციონერებს შორის, ვრცელდება ინფორმაცია, რომ ბოლო პერიოდში იფსუს ჰქონდა გარკვეული შეუსაბამობები ხარისხის და სწავლების კრიტერიუმებთან დაკავშირებით, რომელსაც სახელმწიფო აკონტროლებს. Ხომ არა ხართ საქმის კურსში ამ თემასთან დაკავშირებით? Არა, არანაირი პრობლემები იფსუს არ ჰქონდა, არც ასე ვთქვათ, სახელმწიფოსთან, არც სტუდენტებთან, არც პროფესორებთან, არც ხარისხთან, არაფერი ეგეთი მსგავსი მე არ ვიცი. Ეს არის ჩვეულებრივი სოციალური ორგანიზაცია, ჩემო გიორგი, ჩვეულებრივად მიმდინარეობს ყველაფერი, როგორც უნდა მიმდინარეობდეს. Უბრალოდ ჩვენი
ჩვენ სხვა ხედავ გვაქვს სხვა არის ის ხრი შემოა ეხლა იფსუში და დარწმუნებული ვარ იფსურაც იყო კიდე მეტად უკეთესი გახდება ვიდრე დღემდე იყო ის ანუ ჩვენ ის ხედვა არ გვაქვს რომ რაღაც აქ რევოლუციას მოხდა და არა გაგზელდება ეს მაგარი სახელი და გაგზელდება და ავიტანთ ამ მაგარ სახელს კიდე მაგარ დონეს თქვენთან წინა ინტერვიუებში არაერთხელ მოგვეცა საშუალება რომ გვესაუბრა შესაძლო გამსხვილებაზე ზოგადად განათლების ინდუსტრიაში როცა ხარისხი განვითარება განათლების ინდუსტრიის ტიპურად სხვა ეტაპზე უნდა გადავიდეს ხომ არ არის იფსუს შეძენა თქვენს მიერ მაგრამ ამ შემთხვევაში თქვენს მიერ ხომ არ არის ეს გარკვეულწილად იმ პროცესის დასაწყისი რაც შეიძლება კიდევ სხვა ინდუსტრიების ინდუსტრიის წარმომადგენლების გაერთიანება გამსხვილება გამოიწვიოს რას ფიქრობთ ეს შეიძლება მოხდეს მაგრამ არ ამ შემთხვევაში არა იფსუსთან მიმართებით იფსუს აქ თავის ძალიან ცნობადი ცნობილი 30 წლიან სახელი ერთ-ერთი პირველი ყო ამ ბაზარზე საქართველოში და არსებულია ეს 1995 წელს და იცით რომ ძალიან წარმატებულად მოხდა და 30 წელი ჩვენთან და კიდე გააგრძელებს ძალიან დიდხანს იქნება იფსუ საქართველოში მე ფიქრობენ სამუდამოდ და იქნება ის ერთ-ერთი ძალიან ძლიერი ბრენდი როგორც არის დღეს ხო რა შეეხება თქვენს კითხვას კიდე ელოდეთ ახალ სიახლეს ბატონო გიორგი კიდე გაგკვირებ ძალიან მალე ასე რომ ესეც შეიძლება მოხდეს ძალიან მალე სხვა მიმართულებით თქვენ დაველოდებით ამ ნაწილში ნამდვილად სიურპრიზებს არ გვაკლებთ ბოლო წლებია და სიახლეს ბატონ კახა თქვენთან ერთად იფსუს თანამფლობელი გახდა სეუს უნივერსიტეტის რექტორი ასევე გამოცდილი საუნივერსიტეტო საქმეებში როგორ გადანაწილდება ამ შემთხვევაში მენეჯმენტის თემა თუ არის განსაზღვრული აი როგორ პრობლემა არ არის დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის მენეჯმენტი ძალიან იქნება ჩემზე მე ვიქნები ძალიან ჩართული იფსუს მართვაში ჩემი მეგობარი დიდი ხნის მეგობარი ჩემი პარტნიორი ბატონი გია რომელიც არის მართლაც ჩემთვის უახლოესი ადამიანი იქნება ჩემი გვერდით ამ შემთხვევაში პასიურად და ფინანსურად დანარჩენს ყველფერ მეჯმეს იღებს კახა შეგელია თავის თავს კი ბატონო და კიდევ ერთი უნდა გითხოთ თქვენ ასევე წინა ინტერვიუებში არაერთხელ აღიღნიშნოთ რამდენად მნიშვნელოვანი არის მათ შორის უცხოელი სტუდენტების საქართველოში ყოფნა და ინფრასტრუქტურა რომელიც საერთო საცხოვრებლებს და იმ საჭიროებებს უკავშირდება რომელიც მათ აქვთ რამდენადაც ფლობ ინფორმაციას იფსუს მათ შორის ამ მიმართულებით ჰქონდა რაღაც პროექტი განხორციელებული და გაფართოება იგეგმებოდა ამ ნაწილში როცა კითხეთ რა ინფრასტრუქტურის რა ნაწილი გადმოვიდა თქო ამ გარიგებისას თქვენს განკარგვაში ეს ნაწილი შედის, ანუ ინფრასტრუქტურას გულისხმობდა იმ ტერიტორიებს, სადაც ეს იყო და რა გეგმა გაქვთ ამ ნაწილში? კი ბატონო, ზუსტად ეს არის ჩემი მთავარი გეგმა, იფსუს აქ უზარმაზარი ქონება, რომელიც არის თბილისის აეროპორტთან საკმაოდ დიდი 10 ჰექტარი მიწა, სადაც გაშენდება უნივერსიტეტის სამუშათო ქალაქი და ჩვენი ამოცანა რომ არსება მეტი უცხოელი ჩამოვიდეს საქართველოში, კარგი უცხოელი და მეტად გავითარდეს ჩვენი განათლება და ჩვენი ეკონომიკა. ეს არის ჩემი მიზანი და ამას გავაკეთებ აუცილებლად. და ზუსტად ამის წვდებოდა იფსუს. BMG-ში არაერთი სტუმრობისას ჩვენგან ბოლო კითხვა თქვენ მიანიშნებდით განათლების მიმართულებით სახელმწიფოს საკმაოდ გააქტიურებულ ჩართვაზე პოლიტიკის ხედვის და აღსრულების მიმართულებით. ეს აშკარად პოზიტიური კონოტაციით იყო, კახა ღირს აღნიშნვა. მე მაინტერესებს ჩვენი საუბრის ბოლოს ცხადია სახელმწიფოს არაფერი ესაქმება კერძო გარიგებასთან, რომელიც თქვენ ორი წლის თავზე თქვენ და ბატონმა გიამ დახურეთ, მაგრამ რეალურად რა სიახლეები ხდება მინისტრი ამილახვარის პირობებში, რა კონკრეტულ ნაბიჯებს ხდება, იქნება ეს პროფესიული განათლება თუ სხვა მიმართულებები, რაც უმაღლეს სასწავლებლებს უკავშირდება? იცი რამე და თქვა გიორგი, აბსოლუტურად ლიბერალური არის ჩვენი მინისტრი ამჟამად. ყველაფერს უყურებს და როგორ იქნება უკეთესი განათლების სისტემისათვის ამ შემთხვევაში ჩვენთვის უმაღლეს განათლებისათვის თვითონ მან კარგად იცის ეს სისტემა თვითონ მაქსიმალურად ისწავლოს რომ ყველა ბარიერი მოხსნას ყველა მიმართულებით და ვფიქრობ რომ ანუ თითქმის ყველა პრობლემა მოგვარებული არ მოგვარების პროცესია და ვფიქრობ რომ ჩვენ ამას უკვე დავინახავთ თქვენ დაინახავთ ამას უკვე ძალიან მალე ამის შედეგს და ძალიან ბევრი სიახლე მოხდება ასევე მაგას განათლებაში, რადგან ყველაფერი მიდის იქეთკენ რომ მაქსიმალური ბარიერები რაც დღეს არსებობდა მოხსნილი იყოს ამ ჩვენი მინისტრის მიერ. და ეს ხდება ყოველდღიურად ხო შოს. ერთ-ერთი ეს დილის დასამთავრდა ესე წარმატებით ძალიან სწრაფად. იმ ბარიერებს მოხსნას ეხება ასევე რაც გააკეთა შემოთავრობა, იმიტომ რომ უფრო გაადვილდა უცხოელების შემოყვანა, უფრო მეტი შანსი გვაქვს რომ მოვითხოვოთ ის რაღაც ბარიერები რაც არსებობდა დღემდე რომ დროზე მოხსნან, რომ სწრაფად გავითარდეს განათლება, სწრაფად მოვიდეს უცხოელი, სწრაფად მოვიდეს თანხები ამ სფეროში
და მეტი კარგი უნივერსიტეტი ხონდეს ჩვენს ქვეყანას. ბატონ კახაკა, ისე უნდა დავბრუნდე თემას, რომელიც ეხან დავიწყე და თქვენც ახსენეთ აეროპორტის ტერიტორია, სადაც შენობა დაუსრულებელი დგას. თქვენ ფართობით აღნიშნეთ საკუთარ დიდ ფართობზე არის საუბარი. Რა გაქვთ არა უკვე საინვესტიციო გეგმა, როდისთვის აპირებთ მის განვითარებას, მხოლოდ საცხოვრებელი კორპუსებისთვის არის თუ მათ შორის იქნება სასწავლო ნაწილის გადმოტანილი? Gegba arsebos dit khani amaze mushaobs daviqebt uke amis ganxosrebas zalyan srapat tveebis shemdeg da realurat im territoriaze rasats dges ips uplobs khalak tbilisis aeroportan ikneba didi ganatslebis khalaki sats ikneba satskhoroblebits da sasstavlo korpusebis satskhoroblebis es nishnas rom chanatsuldeba dges arsebul territoriebze sadats aris vtkvat ara ratoma es territoria zalyan kargi aris zalyan karga davart ak es gavitardeba upro an daimateba galamasdeba da daimateba akhali ki ratkva unda ki batano veldebit siakhlebs siakhlebs veldebit da Piroba zalașia, romam si aflat. Didi mandoba, ce am o Gheorghe Vicino, ce am gândit a hart coveltuis, când ești gandit la bari, se ajută să-ți tai prioritatea, da, și am gândit că mi-e bitro, că mi-e metat, că mi-e magrat, da, că mi-e cinta, să ca toți gandit la sistemul. Hodat armata pe Bitcoin, da, hodat svinț gandit la bis industria și a chartului, ce am idat anasa helic, armata pe Bitcoin, ca ha șengelias, ca ha si is universitetis prezident, se smisi pirul, chartua e ho, ipsudan, stromelic, manda, misma partnerul masu, ramde nimetris, țin, da, sules garigeba, da, 8 milion dolara, ce ai zines, Șau izguis universitetii Sakartvelo. Karki, madloba kakhas, tsarmatavebi mas, mitumetes plianat managementis isibarebs.